Kalbatonevo da Batonevo. Patricemulo Parliamenti Seurebo. Taurobi Seurebo. Elchebo. Sarchoriso. Da Arasam Taurobo Organizatsia Bisaromat Genlebo. Zirpaso Stumrebo. Sakartvelos Parliamentis Sakhelit. Mogesalmebit. Ghiam Martvelobis Partnerobis. Sakanondeblo Ghiaobis. Საერთაშორისო კონფერენციის მონაწილეებს. ჩვენთვის საქართველოს პარლამენტისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის დიდი პატივია, რომ ასეთი მნიშვნელოვანი და წარმომადგენლობითი ღონისძიება ტარდება დღეს თბილისში. ეს ღონისძიება შესაძლებელი გახდა მრავალი საერთაშორისო და ადგილობრივი ორგანიზაციის ჭეშმარიტი პარტნიორული სულისკვეთებით გამსჭვალული თანამშრომლობის შედეგად. თავად კონფერენციის ორგანიზება და მისი იდეა იყო ღია მართველობის სულისკვეთებით გამსჭვალული და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ამ კონფერენციაზე შევიკრიბეთ დემოკრატიის საერთაშორისო დღეს, რომელსაც ხვალ ცალკე აღნიშნავთ. ჩვენ ამ კონფერენციაზე შევიკრიბეთ ღია მართველობის პარტნიორობის მექსიკის სამიტამდე ერთი თვით ადრე. იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ გაუზიაროთ ერთმანეთს ის მიღწევები, ის გამოცდილება, ის იდეები და გეგმები, რაც მსოფლიოს სხვადასხვა პარლამენტებს აქვთ, იმისათვის, რომ საკანონმდებლო პროცესი გახდეს უფრო ღია, უფრო ხელმისაწვდომი და უფრო ეფექტური ჩვენი მოქალაქეებისთვის. მე მინდა დიდი მადლობა მოახსენო დღევანდელი ჩვენი კონფერენციის თანაორგანიზატორებს, ჩილეს კონგრესის წარმომადგენლებს, ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტის წარმომადგენლებს, ღია მართველობის პარტნიორობის წარმომადგენლებს და თავად საქართველოს პარლამენტის წარმომადგენლებს. მე მინდა მადლობა მოახსენო კონფერენციის სპონსორებს და მხარდამჭერებს, გაეროს განვითარების პროგრამიდან, შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოდან, გერმანიის განვითარების პროგრამიდან, ევროკავშირის მისიიდან. მინდა მადლობა მოახსენო ქართველ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ინფორმაციის თავისუფლების და განვითარების ინსტიტუტიდან, საერთაშორისო გამჭვირვალობიდან, სხვა ორგანიზაციებიდან, რომლებმაც არ დაიშურეს არაფერი, მათ შორის ფინანსური რესურსი, იმისთვის, რომ ჩვენი დღევანდელი კონფერენცია გამართულიყო. მე მინდა განსაკუთრებით მივესალმო ჩვენს სტუმრებს მსოფლიოს 32 ქვეყნიდან, რომლებმაც მრავალი კონტინენტი და ოკეანე გადალახეს იმისთვის, რომ დღეს საქართველოში თბილისში ჩაორგანიზებულიყვნენ. დიდი მადლობა მათ. მე მინდა ყველა ქვეყანა აღვნიშნო, ვინც დღეს ჩვენა გვესწრება. მე მინდა მივესალმო ჩვენ სტუმრებს ალბანეთიდან. სად არიან ჩვენი სტუმრები ალბანეთიდან? ბატონი სპიკერი გვესწრება ჩვენ აქ. მივესალმოთ მას. სომხეთის წარმომადგენლები გვესწრებიან ჩვენ. მივესალმები. ბელარუსია, ბელგია, ბოსნია-ჰერცეგოვინა, ბრაზილიიდან გვესტუმრენ ჩვენ დღეს აქ წარმომადგენლები. ჩილე, ერთ-ერთი ინიციატორი ამ პროექტის. ხორვატია, ჩეხეთის წარმომადგენლები გვესწრებიან. ესტონეთი, საფრანგეთი, გერმანია, უნგრეთი, იორდანია, ლატვია. ლიტველებსაც მივესალმები, მიუხედავად იმისა, რომ გუშინ დაგვამარცხეს კალათბურთში. მალტიდან გვესწრებიან პარლამენტის წევრები. მოლდოვა, მონტენეგრო, პოლონეთი, სერბეთი,
Slovenia, სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკიდან გვესწრებიან წარმომადგენლები. Ჯერ ყველა არ არის. Შვედეთი. ტაილანდიდან გვესტუმრნენ. ტუნისი. თურქეთიდან არიან სტუმრები. Უკრაინიდან მივესალმებით, მიუხედავად ურთულესი მდგომარეობისა, უკრაინის პარლამენტის წევრები ჩვენთან არიან დღეს. დიდი ბრიტანეთიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ყველას მოგესალმებით. თავად გეოგრაფია და წარმომადგენლობა ჩვენი დღევანდელი კონფერენციის მეტყველებს თემის მნიშვნელობაზე. ღია მართველობის პარტნიორობა ეს არის შედარებით ახალი ინიციატივა, რომელმაც სულ რამოდენიმე წლის განმავლობაში მოიპოვა მსოფლიო მასშტაბით. ესოდენ დიდი მხარდაჭერა. Ratom, იმიტომ რომ ყველა ვინც ერთგულია დემოკრატიული ღირებულებების, მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ძალიან კარგად ვაცნობიერებთ, რომ 21 საუკუნეში აუცილებელია ინოვაციური მიდგომები დემოკრატიის ფუნდამენტური პრინციპებისადმი. სრულიად აშკარაა, რომ 21 საუკუნეში გლობალიზაციის, ინტერნეტის, სხვა ტექნოლოგიური რევოლუციების საუკუნეში წარმომადგენლობითი დემოკრატიის ტრადიციული ფორმები აღარ არის საკმარისი. აღარ არის საკმარისი ის, რომ ჩვენ 4-5 წელიწადში ერთხელ გავიდეთ მოსახლეობასთან და ჩავატაროთ არჩევნები, მივიღოთ მოსახლეობის მანდატი და მერე ვმართოთ ქვეყანა. აუცილებელია, რომ ჩვენ მოახდინოთ რევოლუციური გარდაქმნები მოსახლეობასა და საკანონმდებლო ორგანოში მათ წარმომადგენლებს შორის ურთიერთობაში. ეს ურთიერთობა უნდა იყოს ყოველდღიური. ურთიერთობა უნდა იყოს ორმხრივი. ურთიერთობა უნდა იყოს სათანამშრომლო. ამას სჭირდება სერიოზული ძალისხმევა და სწორედ ამიტომ ღია მართველობის პარტნიორობის ინიციატივაში ძალიან მალე შეიქმნა სწორედ საკანონმდებლო ღიაობის სამუშაო ჯგუფი, რომელსაც ხელმძღვანელობენ ჩილეს კონგრესის და ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის წარმომადგენლები. საქართველო, ჩვენი ქვეყანა ამაყი მონაწილეა ამ პროცესის, ვინაიდან საქართველო არის ღია მართველობის პარტნიორობის მართველი კომიტეტის წევრი. მე მინდა მივესალმო ქალბატონ თეაწულუკიანს, რომელიც გვესწრება ჩვენ აქ, საქართველოს მთავრობის წარმომადგენელი, იუსტიციის მინისტრი, და ჩვენ სულ რამოდენიმე თვის წინ, 2-3 თვის წინ, საქართველოში უმასპინძლეთ ღია მართველობის პარტნიორობის მონაწილეთა ძალიან მნიშვნელოვან შეხვედრას და ჩვენი დღევანდელი სამუშაო ჯგუფის საქმიანობა, კონფერენცია ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია ამ მნიშვნელოვანი პროცესის. მე მახსენდება ის დღეები, როდესაც საქართველოში ამ თვალსაზრისით დაიწყო, მე ვიტყოდი, რევოლუციური გარდაქმნები. ეს იყო ზუსტად საუკუნეების მიჯნაზე, 2000 წელს. როდესაც ჩვენ აი ამ შენობაში, ამ დარბაზში მუშაობდა მაშინ პარლამენტი, მივიღეთ კანონი ინფორმაციის თავისუფლების შესახებ. ამ კანონის საფუძველზე საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლება ვალდებული გახდა გამხდარიყო სრულიად ღია და გამჭვირვალე მოქალაქეების მიმართ. მახსოვს ის დრო, როდესაც სახელმწიფო მოხელეები ძალიან უკმაყოფილონი იყვნენ იმითი, რომ მათ დაკარგეს ექსკლუზივი სახელისუფლებო ინფორმაციაზე. მას შემდეგ ჩვენ გრძელი გზა გავიარეთ და დღეს უკვე, როდესაც ვუყურებ მაგალითად საქართველოს პარლამენტის მიერ დამტკიცებულ სამუშაო გეგმას საკანონმდებლო ღიაობის ახალი სტანდარტების მისაღწევად, რომელზეც იქნება კონფერენციის მსვლელობის დროს სერიოზული საუბარი, მე სიამაყით ვივსები. იმიტომ რომ ჩვენ აქ უკვე ვსაუბრობთ ძალიან ბევრი დეტალის დახვეწაზე. დაღარ ვსაუბრობთ იმაზე, უნდა იყოს ხელმისაწვდომი თუ არა ეს დარბაზი მოქალაქეებისთვის. უნდა იყოს თუ არა შესაძლებლობა იმისა, რომ ყოველი კანონპროექტის განხილვის დროს თვითონ მოქალაქეს შეეძლოს თავისი პოზიციის გამოთქმის საშუალება, თავისი კომენტარის გაკეთების საშუალება. ჩვენ აღარ ვსაუბრობთ იმაზე, უნდა იყოს თუ არა ანგარიშვალდებული ყოველწუთიერად და ყოველდღიურად საჯარო ხელისუფლების წარმომადგენელი მოქალაქეებთან. ჩვენ ვსაუბრობთ ამ პროცესის და ამ
ინსტიტუტების დახვეწაზე. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია გავლილი გზა, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დავეუფლოთ ახალ ტექნოლოგიებს, ინოვაციურ მიდგომებს. Და ამ კონფერენციიდან ჩვენ სწორედ ამას ველით, რომ სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლები, ექსპერტები გაგვიზიარებენ თავიანთ გამოცდილებას, თუ როგორ ხერხდება მეტი ეფექტურობის, მეტი შედეგიანობის მიღწევა ამ პროცესში. Globalizable სამყაროში, ძვირფასო კოლეგებო, ჩვენ აღარ ვართ მხოლოდ საკუთარი ამომრჩევლის წარმომადგენლები. ჩვენ გვირჩევენ ჩვენი ამომრჩევლები, მაგრამ შემდგომ ჩვენ გვიწევს გადაწყვეტილებების მიღება არა მხოლოდ ჩვენი ამომრჩევლებისთვის, არამედ მთლიანად რეგიონებისთვის, მსოფლიოსთვის. ასეთ ვითარებაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მსოფლიოს პარლამენტების მიერ მჭიდრო ურთიერთობების დამყარება ერთმანეთთან, სწორედ საპარლამენტო დემოკრატიის და საპარლამენტო ცხოვრების წესების დახვეწის მიზნით. და ბოლოს, ამ ინიციატივის წარმატება დიდწილად არის განპირობებული დღესაც და ასე იქნება ხვალაც იმის გამო, რომ ამ ინიციატივაში სწორედ სამოქალაქო საზოგადოებაა მთავარი პარტნიორი და სრულფასოვანი მონაწილე. ჩვენ პარლამენტარები, მთავრობის წარმომადგენლები, არ ვიკრიბებით ცალკე და არ ვსჯელობთ იმაზე, როგორ მოახერხოთ სამოქალაქო საზოგადოების აქტიური ჩართულობა ამ პროცესში. ჩვენ უარი ვთქვით ამ მიდგომაზე და ჩვენ სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთად ვსჯელობთ ყველა ამ საკითხზე. საქართველოს შემთხვევაში ეს არის ძალიან წარმატებული პრაქტიკა და ის სამოქმედო გეგმა, რომელზეც მე მოგახსენეთ, დიდწილად შემუშავებულია ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების და სამოქალაქო აქტივისტების იდეებზე, მათი შეხედულებების და მათი რეკომენდაციების საფუძველზე. ასე რომ, სწორედ თქვენი მონაწილეობა, ძვირფასო კოლეგებო, სამოქალაქო სექტორიდან იქნება გადამწყვეტი ამ ინიციატივის წარმატებაში. და ბოლოს მე მინდა კიდევ ერთხელ მოგესალმოთ პატივცემულო სტუმრებო, პატივცემულო მასპინძლებო, საქართველოს პარლამენტის წევრებო და გისურვოთ წარმატებული მუშაობა უახლოესი ორი დღის განმავლობაში. დიდი მადლობა.